გამარჯობა, საქართველოს პირველი არხის ეთერშია ბიზნესპარტნიორი, მე ნიკა მუკბანიანი ვარ და მომდევნო 30 წუთით ჩვენი საქმიანი პარტნიორობის დროა. Იყვებით მთავარს და განვიხილავთ მნიშვნელობას. ავიამიმოსვლის აკრძალვის შემდეგ რუსეთი საქართველოს დამატებითი ეკონომიკური სანქციებით ემუქრება. რას ვყიდით რუსეთში და რა გავლენას მოახდენს საქართველოზე ღვინის წყლებისა და ფულადი გზავნილების შესაძლო აკრძალვა. რიცხვებში ასახული მუქარა ვრცლად ბიზნესპარტნიორში. ხორბლის რეკორდული მოსავალი საქართველოში. ერთი ბიზნესის წარმატება, რომელიც ქვეყანაში მაღალმოსავლიანი ხორბლის ჯიშების წარმოების შესაძლებლობას ქმნის. ხორბლის წარმოება, როგორც ეროვნული უსაფრთხოების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი. დეტალები ბიზნესპარტნიორში. შრომის უსაფრთხოების პოლიტიკის დოკუმენტი, გამოწვევები და შესაძლებლობები. როგორ უნდა დაიცვას ქვეყანამ დამსაქმებლისა და დასაქმებულის უფლებები და როგორია ბიზნესის ხელისუფლებისა და ექსპერტების ხედვა. ვრცლად ბიზნესპარტნიორში. რუსეთის სახელმწიფო დუმამ ქვეყნის მთავრობას საქართველოს წინააღმდეგ ეკონომიკური ზომების განხილვის რეკომენდაცია მისცა. საქართველოს წინააღმდეგ ეკონომიკური ზომების მიღების მომხრე 412 კანონმდებელი იყო. დუმის ქვედა პალატამ მინისტრთა კაბინეტს სთხოვა, რომ შესაბამისი წინადადება ქვეყნის პრეზიდენტს წარედგინოს. ახლა ვლადიმერ პუტინმა უნდა გადაწყვიტოს, დაუწესებს თუ არა საქართველოს დამატებით ეკონომიკურ სანქციებს. დოკუმენტი ითვალისწინებს რუსეთში ქართული ღვინისა და მინერალური წყლების იმპორტის აკრძალვას, ასევე რუსეთიდან საქართველოში ფულადი გზავნილების შეჩერებას. მარიამ ბაჩნაძე მუშაობს თემაზე და ახლა ის გვეტყვის, რა გავლენა შეიძლება მოახდინოს მოსალოდნელმა სანქციებმა საქართველოს ეკონომიკაზე. მარიამ, ეთერში ხარ. ჩვენ ამ თემის გასარკვევად ვესაუბრეთ სფეროს სპეციალისტებს და მათგან ყველა თანხმდება იმაზე, რომ რუსული სანქციების შესაძლო დაწესება ქართულ ეკონომიკას არც ისე პატარა ზიანს არ მოუტანს. მე შევეცდები, რომ ციფრებით წარმოგიდგინოთ ეს მონაცემები. 2019 წლის იანვარ-მაისის პერიოდში საქართველოდან რუსეთში 51 მილიონი დოლარის ღირებულების ღვინო გავიდა ექსპორტზე, რაც მთლიანად ექსპორტზე გასული ღვინის წილის დაახლოებით 60%-ია, რაც შეეხება მინერალურ წყლებს, დაახლოებით 25 მილიონი დოლარის ღირებულების მინერალური წყლები გავიდა 2019 წლის ანალოგიურ პერიოდში ექსპორტზე საქართველოდან რუსეთში და ეს დაახლოებით 45%-იან წილს იკავებს მთლიან საექსპორტო მაჩვენებელში. 2018 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებითაც ეს ციფრები არის გაზრდილი. 2018 წელს მე გეტყვით, რომ 197 მილიონი დოლარის ღირებულების ღვინო გავიდა საქართველოდან რუსეთში ექსპორტზე და ამ ციფრების გათვალისწინებით სფეროს სპეციალისტები ვარაუდობენ, რომ ღვინისა და მინერალური წყლის იმპორტის შესაძლო აკრძალვა რუსეთში ქართულ ეკონომიკას 2019 წლის დანარჩენ თვეებში მოუტანს დაახლოებით 100 მილიონი დოლარის ზიანს. რაც შეეხება ფულად გზავნილებს, 2019 წელს საქართველოში სულ 662 მილიონი დოლარის ფულადი გზავნილების გადარიცხვა დაფიქსირდა, აქედან 163 მილიონი დოლარი არის რუსეთიდან და ეს არის დაახლოებით 24% მთლიანი გადმორიცხვების წილის. 2018 წელს 457 მილიონი დოლარის გადმორიცხვები დაფიქსირდა მხოლოდ რუსეთიდან და მთლიანი გადმორიცხვების წილის 29% შეადგინა. მან სფეროს სპეციალისტებს ფულად გადმორიცხვებთან დაკავშირებით უჭირთ იმის დაანგარიშება, თუ რამდენი შეიძლება იყოს ზიანი იმ შემთხვევაში, თუ რუსეთი აკრძალავს ფულად გადმორიცხვებს საქართველოში, რადგან ისინი ამბობენ, რომ ეს მაინც დარჩება ეგრეთ წოდებული შავი ხვრელები იმისთვის, რომ რუსეთში მცხოვრებმა ადამიანებმა თუნდაც რუსეთის გვერდისავლით სხვა ქვეყნებიდან გადმორიცხონ ფული, ეს იქნება რა თქმა უნდა მათთვის დისკომფორტი და აგრეთვე მეტხარჯთან იქნება დაკავშირებული, თუმცა ექსპერტები ამბობენ, რომ ფულადი გადმორიცხვების სრული განულება არის შეუძლებელი. ბუნებრივად ძალიან უარყოფით გავლენას იქონიებს ღვინის ბაზარზე, მაგრამ უნდა გავააქტიუროთ მუშაობა სხვა ბაზრებზე რომ გადავერთოთ. ეს ძირითადად დაარტყავს იმ მოსახლეობას, ვინც ყურწ საბარებს და ამ ბიზნესზე არის დამოკიდებული, შეიძლება გარკვეული სუბსიდიები დახმარებას გაუწიოს ხელისუფლებამ. მესამე მნიშვნელოვანი დამოკიდებულება ეს არის ფულადი გზავნილები. რაც შეეხება აკრძალვას, ეს ფაქტობრივად შეუძლებელია. ტექნიკურადაც არის საბანკო გადარიცხვები უნდა აკრძალოს, თუ ადამიანებს საზღვარზე გაუკონტროლოს, რაც გადმოიტანენ და ასე შემდეგ, ელემენტარულად შეიძლება სხვა ქვეყნის გავლით გააკეთოს. 2007 წლის მარტში ემბარგო დაგვიწესა რუსეთმა ღვინოზე და ძალიან კარგად დავინახეთ, რომ ამ პერიოდში
ბაზარს ცოტა გაუჭირდა თავიდან, მაგრამ შემდგომში მოახდინა მაინც გადართვა სხვა ქვეყნებზე. მე პირადად არ მჯერა, რომ ეს აკრძალვა, ხო, მთლიანად გაანულებს გზავნილებს რუსეთიდან. შეიძლება ნაკადური სახით ძალიან არ შემცირდეს მოცულობა, მაგრამ, რა თქმა უნდა, დისკომფორტი გაუჩნდება და ხარჯები გაეზრდებათ იმ ადამიანებს, ვინც ხო, რუსეთიდან აგზავნიან გზავნილებს. ექსპორტისა და ფულადი იმპორტის უბრალოდ და ფულადი გზავნილების აკრძალვა რუსეთში ჯერჯერობით არის განხილვის ეტაპზე, რაც არის ცნობილი, არის ის, რომ უკვე აიკრძალვა საჰაერო მიმოსვლა ამ ორ ქვეყანას შორის და ეს ქართულ ეკონომიკას, როგორც სფეროს სპეციალისტები ამბობენ, მოუტანს $200 მილიონი დანაკარგს. აგრეთვე სასტუმროების წარმომადგენლები ამბობენ, რომ ყოველდღიურად უქმდება ჯავშნები, როგორც რუსული მხარის მხრიდან, აგრეთვე ამან გამოიწვია ჯაჭვური პროცესი და პოსტსაბჭოთა სივრცის ქვეყნების წარმომადგენლები აგრეთვე აუქმებენ იმ ჯავშნებს, რომლებიც მათ ჰქონდათ გამოყენებული საქართველოში ჩამოსვლისთვის. ველოდებოდით დაახლოებით $3.6 მილიონ შემოსავალს და ალბათ მივიღებთ 3.4. ეს ყველაფერი კეთდება იმ დაშვებით, რომ არსებული სიტუაცია, რომელიც არის ქვეყანაში, დასტაბილურდება და არ მოხდება ამის ესკალაცია. რა თქმა უნდა, თუ არეულობა გაგრძელდა, ეს გამოიწვევს დამატებით ანაკლისს. მნიშვნელოვანია ალბათ, რომ აქცენტი გაკეთდეს უფრო მარტივად მოსაზრით ტურისტებზე ამ ეტაპზე. მოკლე ვადიანზე გულისხმობ, განსაკუთრებით მაგალითად ტურისტები, რომელიც იქნებიან უკრაინიდან, ბალტიისპირეთი, ბულგარეთი, აღმოსავლეთ ევროპა, ან თუნდაც აზერბაიჯანის სომხეთი. რუსეთიდან თითქმის 80%-ამდე ავიდა, როგორც აჭარის ტურიზმის ადმინისტრაციამ გამოაცხადა აჭარაში, დანარჩენ საქართველოშიც 60% იყო, ოღონდ უკვე 70%-ამდე ავიდა ჯავშნების გაუქმება რუსეთიდან, მაგრამ ამას უკვე მიყვა ჯაჭვის სახით, მხოლოდ არა მარტო რუსეთი, არამედ პოსტსაბჭოთა სივრცის სხვა ქვეყნების თანდათანობით დაიწყო გაუქმებები ამ ქვეყნებიდან. თბილისის ფასებზე საკმაოდ შემიძლია თქვა, საკმაოდ დაიწია თბილისში ფასებმა მინიმუმ $15-20 სხვაობა. რომ შევაჯამოთ ფულადი გზავნილების აკრძალვის გარდა, ექსპერტები ელოდებიან, რომ ღვინისა და მინერალური წყლების იმპორტის შესაძლო აკრძალვა და აგრეთვე საჰაერო მიმოსვლის აკრძალვა ქართულ ეკონომიკას მოუტანს მინიმუმ $300 მილიონი ზიანს. ეს როგორც უკვე გითხარით, ფულადი გზავნილების აკრძალვის გარეშე, აქვე გეტყვით იმასაც, რომ 2019 წლის იანვარ-მაისის თვეებში რუსეთსა და საქართველოს შორის უბრალოდ ექსპორტის მაჩვენებელმა საქართველოდან რუსეთში შეადგინა $218 მილიონი. მადლობა მარიამ. რუსეთისგან მოსალოდნელი სანქციების ფონზე ექსპერტებისა და ბიზნესის შეფასება მარიამ ვაჩნაძემ გაგვაცნო. რუსეთისგან მოსალოდნელი სანქციების პარალელურად ლარი ვარდნას განაგრძობს. დილიდან ბლუმბერგის სავაჭრო სისტემაში დოლარის მიმართ ეროვნული ვალუტა გაუფასურებას აჩვენებს. შეთავაზებების ფასი 2 ლარსა და 91 თეთრს აჭარბებს. ვაჭრობის გახსნიდან ვარდნა 7 თეთრს აღემატება. ლარის ვარდნას დაძაბული პოლიტიკური ვითარების გამო არსებული ნეგატიური მოლოდინები განაპირობებს. ბიზნეს ომბუდსმენი მთავრობას ბიზნესთან მეტი კომუნიკაციისკენ მოუწოდებს, რომ კურსზე დამატებითი ზეწოლა მოიხსნას. აბსოლუტურად ყველა კომპანია ზე ახდენს გავლენას აღნიშნული პროცესი, ეს მოქმედებს მომხმარებლის მწვიდველობით უნარიანობაზე, ამიტომ კომპანიებს სჭირდებათ უფრო მეტი სიცხადე საომავლო საკითხთან დაკავშირებით და ახსნა იმ ფაქტორების, თუ რა გავლენებია ლარის კურსის დღევანდელ პროცესთან დაკავშირებით. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ აქ უფრო მეტი კომუნიკაციაა საჭირო იმისათვის, რომ ბიზნესის მოლოდინები იყოს უფრო შესაბამისი, რამაც შეიძლება დამატებითი ზეწოლა არ მოახდინოს ლარის კურსის მერყეობას. ამ აკრძალვის ძალაში შესვლამდე საქართველოს აეროპორტებში მგზავრთნაკადი ზრდის ტრენდს ინარჩუნებს. 6 თვეში აეროპორტებში 2.490.000 მგზავრს მოემსახურნენ. წინა წელთან შედარებით ზრდა 18%-ს აღემატება. 2017 წელთან შედარებით კი 55%-იანი ზრდაა. თბილისის აეროპორტს მგზავრთნაკადი 12%-ით გაეზარდა. ქვეყნის მთავარ აეროპორტში 1.870.000 მგზავრზე მეტი მიიღეს. ბათუმის აეროპორტში ზრდა 30%-ია, ხოლო ქუთაისში 55%-ზე მეტი. მგზავრთნაკადი გაეზარდა ადგილობრივ აეროპორტებსაც. მესტიის აეროპორტმა 3500-მდე მგზავრი მიიღო, ამბლორაურის აეროპორტის მომსახურებით კი 599 მგზავრმა ისარგებლა. დამსაქმებელთა ასოციაციამ შრომის საერთაშორისო ორგანიზაცია ILO-ს დახმარებით შრომის უსაფრთხოების პოლიტიკის დოკუმენტი შეიმუშავა, რომელიც შრომის უსაფრთხოების სფეროსთან მიმართებაში რეკომენდაციებს მოიცავს. როგორც სექტორის წარმომადგენლები აცხადებენ, ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მით უფრო იმ ფონზე, რომ კანონი ფართოვდება და მალე ის ეკონომიკური საქმიანობის ყველა სფეროს შეეხება.
ეკა გაზდელიანი ესაუბრა ჩართულ მხარეებს, ეკა სულ ცოტა დროა დარჩენილი სექტემბრამდე ხვდება თუ არა მომზადებული ბიზნესი ახალ მოთხოვნებს. დიახ, როგორც მოგახსენებათ, კანონი ფართოვდება და 1 სექტემბრიდან ის ეკონომიკური საქმიანობის ყველა სფეროს შეეხება, რაც ნიშნავს იმას, რომ ყველა ტიპის კომპანიას ექნება ვალდებულება, რომ შექმნას შრომის უსაფრთხოების სისტემები და ასევე დააკმაყოფილოს კანონის სხვა მოთხოვნები, თუმცა ამ პროცესში სხვადასხვა გამოწვევებზე და პრობლემებზე საუბრობენ სპეციალისტები და კერძო სექტორის წარმომადგენლები, მათივე განცხადებით შესაძლოა მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებს გაუჭირდეთ ახალ მოთხოვნებთან მორგება, ვინაიდან მათ ნაწილს შესაძლოა არ ჰქონდეს ინფორმაცია ახალ მოთხოვნებზე და მით უფრო იმის გათვალისწინებით, რომ ბაზარზე რთულია კვალიფიციური შრომის უსაფრთხოების სპეციალისტის მოძიება და ასევე გარკვეულ დროს და გამოცდილებას მოითხოვს ამ სისტემების დანერგვა, შესაძლოა ამ კომპანიებს გაუჭირდეთ ახალი მოთხოვნების დაკმაყოფილება, ასევე სკეპტიციზმს იწვევს ის გარემოებაც, რომ ამ დროისთვის ძიმე მავნე და საშიში პირობებიანი საწარმოების დიდი ნაწილი შემოწმებული არ არის და შესაბამისად, როგორც დამსაქმებელთა ასოციაცია, ასევე ბიზნეს ომბუდსმენიც ფიქრობს, რომ უმჯობესია, რომ აქცენტი გაკეთდეს მათ შემოწმებაზე და ამ დროისთვის არ არის საჭირო ყველა კომპანიაზე გავრცელება შრომის უსაფრთხოების მოთხოვნების, თუმცა ასე არ ფიქრობენ ჯანდაცვის სამინისტროში და აცხადებენ, რომ სექტემბრისთვის მზადება უკვე დაწყებულია. ზათავართ უკვე ინსტიტუციურად, რაოდენობა ზრდით შრომის ინსპექტორების გადამზადებული არის სისტემები არის ჩამოყალიბებული და კიდევ უფრო ვითარდება და სექტემბრამდე ჩამოყალიბდება ეს სისტემები, რომ უკვე ყველა სექტორში ჩვენი მზაობაც იყოს, როგორც მარეგულირებლის და როგორც შემოწმებლის, რომ ყველა სექტორში შევამოწმოთ შრომის უსაფრთხოება. ბიზნეს ერთის მხრივ, რა თქმა უნდა, ვალდებულება არის როგორც მარეგულირებლის ჩვენი რომ დავაჯარიმოთ შეუსრულებლობის შემთხვევაში, მაგრამ მეორეს მხრივ მხარდაჭერა გამოუცხადოთ ბიზნესს, რომ ეს სისტემები მათ ჩამოაყალიბონ. თუ შევხედავთ იმას, რომ ინსპექტორების რაოდენობა არ არის იმდენი, რომ მათ რაღაცა მოკლე პერიოდში განახორციელონ ადმინისტრირება, ამ კუთხით შემოწმება, იქნებიან ბევრი კომპანიები, ვისაც ასე ვთქვათ, არ ექნებათ მოლოდინი, განსაკუთრებით ისეთი სფეროები, სადაც ნაკლებია, ასე ვთქვათ, რისკი, ნაკლებია დაშავებულთა, ასე ვთქვათ, სტატისტიკა, ისინი ალბათ უკვე დაელოდებიან, როდის მივლენ მათთან ინსპექტორები და ბევრი კომპანია, ასე ვთქვათ, დიდი ალბათობით თავიდან საწყის ეტაპზე არ იფიქრებს იმას, რომ დააკმაყოფილოს, ასე დანერგოს ეს მოთხოვნები. ყველა კომპანიაზე გავრცელება ამ ეტაპზე მიგვაჩნია, რომ ეს არ არის გარდაუვალი აუცილებლობა, რომელმაც შეიძლება თავარ გამოწვევას უპასუხოს. თავარ გამოწვევა დღეს ჩვენ გვაქვს რისკის შემცველ ობიექტებზე, იგივე სამშენებლო კომპანიებზე თუ ასე შემდეგ და აქ გარკვეული ღონისძიებები ხორციელდება. კიდევ ერთი სიახლე, რომელიც სექტემბრიდან შევაძალა შესავალდებულო დაზღვევის ნაწილს ეხება, ეს სიახლე უკვე ამოქმედებულია პრინციპში 2019 წლის იანვრიდან, თუმცა სადაზღვევო სექტორით შევდა, რომ კომპანიების ნაწილი უკვე თავდნენ ისეთ სადაზღვევო პაკეტებს, რომელთაც ჰქონდათ მინიმალური ღირებულება და სადაზღვევო შემთხვევის დადგომისას ის ვერ უზრუნველყოფდა შესაძლო ზიანის ანაზღაურებას, მიმდინარეობდა მსჯელობა ლიმიტების განსაზღვრაზე, თუმცა ჯერჯერობით უცნობია, რაზე შეთანხმდნენ მხარეები და რა ლიმიტები განისაზღვრება, რომ სავალდებულო დაზღვევის პაკეტებში ჩაიდოს. ამ დრომდე ამაზე მსჯელობა გრძელდება და როგორც ჯანდაცვის სამინისტროში აცხადებენ, ლიმიტების შესახებ ინფორმაცია მოგვიანებით გახდება ცნობილი. თავარი ამოსავალი წერტილი არის ის, რომ რეგულაცია ზოგადად ბიზნესს არ დაუჯდეს ძვირი იმ გაგებით, რომ რეალურად რეგულაცია უნდა იყოს გადალახვადი, ასე ვთქვათ, გონივრულ ჩარჩოებში და ჩვენ არ უნდა მივიღოთ ის, რომ გარკვეულმა რეგულაციებმა არამხოლოდ დაზღვევის ნაწილში არ შეაფერხოს ეკონომიკური განვითარება, არ შეაფერხოს კომპანიების განვითარება, რაც უკვე შემდგომში მალევე აისახება ხოლმე დასაქმებულთა რაოდენობაზე, სამუშაო ადგილებზე და ზოგადად ეკონომიკაზე. სექტემბრიდან ამოქმედება ახალი მექანიზმი, ჯერჯერობით საბოლოოდ არ არის შეჯერებული, როგორც კი საბოლოოდ ჩვენ ექსპერტები გვყავს დაქირავებული იმისათვის, რომ საბოლოო სახე მივცეთ, ასე ვთქვათ, ამ ჩვენს დოკუმენტს. ამაში ჩართული იყო როგორც სადაზღვევო კომპანიები, ისევე დამსაქმებლები და ისევე დასაქმებულები, ამიტომ ძალიან ჩართული, ანუ ესეთი ინკლუზიური პროცესი იყო, როგორც კი იქნება საბოლოო დოკუმენტი, ამას გავასაჯაროებთ. შეგავსებთ, რომ შრომის ინსპექციამ 2018 წლის სექტემბრიდან დაიწყო მძიმე მავნე და საშიში პირობებიანი საწარმოების შემოწმება და უკვე წელს 2019 წლის სექტემბრიდან მისი უფლებამოსილება ყველა ტიპის კომპანიაზე გავრცელდება. მადლობა ეკა, შრომის უსაფრთხოების პოლიტიკის დეტალებზე ეკა გაზდელიანი საუბრობდა.
საქართველოს მთავრობა იმედოვნებს, რომ ყაზახეთიდან კონკურენტულ ფასად ხორბლის მიღებას ქვეყანა წელსვე შეძლებს. მოლაპარაკებები აქტიურად მიმდინარეობს. საქართველოში ხორბლის იმპორტიორი პროდკორპორაციის წარმომადგენლები უკვე იმყოფებიან და შეხვედრებს მართავენ. დაგეგმილია შეხვედრები როგორც სამთავრობო უწყებებთან, ასევე კერძო სექტორის წარმომადგენლებთან. ეკონომიკის მინისტრის თქმით, ყაზახეთიდან ხორბლის იმპორტის ზრდა საქართველოს ხორბლის მარაგების გაზრდის საშუალებას მისცემს. როგორც ცნობილია, ყაზახეთმა საქართველოში ხორბლის ექსპორტისას ტრანსპორტირების სუბსიდირების გადაწყვეტილება მიიღო. ჩვენ ვაგრძელებთ მუშაობას ჩვენ ყაზახ კოლეგებთან საქართველოში ყაზახური ხორბლის იმპორტის განვითარებასთან დაკავშირებით, რაც მეტ შესაძლებლობას მისცემს ჩვენს მოსახლეობას, რომ უფრო ხარისხიანი და ხელმისაწვდომი ხორბლის პროდუქტი არსებობდეს. მათ შემდეგ თქვათ, რაც საქართველოს და ყაზახეთის მთავრობებმა მოილაპარაკეს ერთმანეთს შორის იმასთან დაკავშირებით, რომ საჭიროა ყაზახური ხორბლის თქვათ სერიოზული პარტიების შემოტანა საქართველოში, იქიდან გამომდინარე რომ მოხდეს დივერსიფიცირება ამ მიმართულებით. უკვე ეს შედეგებისკენ ორიენტირებული შეხვედრები დაიწყო. ჩვენ მივიღეთ ის შეთავაზებები, რომელიც პრინციპში შესაძლებელია, რომ გადავიდეს უკვე პრაქტიკულ ნაბიჯებში და ამით დივერსიფიცირება მოხდეს ყაზახური მხრიდან. 11 ტონა ხორბალი 1 ჰექტარზე. ლომთაგორამ წარმადობის მნიშვნელოვანი ზრდა მოახერხა. რაც თვლის მიღებული შედეგი ხორბლის ბაზარზე და რა მნიშვნელობა აქვს ადგილობრივი ხორბლის წარმოებას საქართველოში, სადაც ბაზრის უმეტესი წილი იმპორტირებულ ხორბალს უჭირავს. ეს არის დღეს ბიზნესპარტნიორის მთავარი თემა. ჩემი თანაწამყვანი კომპანია გურიელის გენერალური დირექტორი მიხეილ ჭკუასელია. ჩვენს კითხვებს კი ლომთაგორას დირექტორი ბატონი კახა ლაშხი და დირექტორის მოადგილე ირაკლი რეხვიაშვილი უპასუხებენ. მოგესალმებით და მადლობა ბიზნესპარტნიორთან თანამშრომლობისთვის. დიდი მადლობა რომ მოგზანდით. ვიდრე დავიწყებთ ჩვენს საუბარს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. მინდა ძალიან მოკლე განცხადება გავაკეთო იმასთან დაკავშირებით, რითაც დავიწყეთ დღეს ჩვენი გადაცემა. ეს არის ლარის კურსი, ეს არის მოლოდინები, რომელიც გაგვაჩნია. ჩვენ სავსებით ბუნებრივია, ყოველთვის უნდა გქონდეს იმის მოლოდინი და ჩვენ ეს არაერთხელ გვითქვამს ჩვენს გადაცემაში, რომ რუსეთი არის ფაქტორი, რომელიც შეიძლება მხოლოდ უარყოფით ნაწილში განვიხილოთ მოლოდინების თვალსაზრისით, თუმცა ის რაც გაჟღერდა, ეს ჯერ არის მხოლოდ მოლოდინი და არანაირი გადაწყვეტილება ამასთან დაკავშირებით არ იქნა მიღებული. ბაზრის რეაქცია სავსებით გასაგებია და ბუნებრივია, თუმცა მე უნდა ვთქვა, რომ ეს მოლოდინი, პოლიტიკური მოლოდინი და კიდევ უფრო, ასე ვთქვათ, ჩვენს მიერ გადადგმული ნაბიჯები, თუნდაც იგივე ვალუტის მოთხოვნასთან დაკავშირებით, ეს არის იმ ცუდი მოლოდინების შედეგი და არა უკვე ფაქტობრივად დამდგარი მდგომარეობის. ყველა, მათ შორის ბიზნესიც და დღეს ჩვენ ვხედავთ, რომ სახელმწიფოს მხრიდანაც და მთავრობის მხრიდანაც იგდგმება ყველა ნაბიჯი იმისათვის, რომ ეს დარტყმა იყოს მაქსიმალურად შესუსტებული. ჩვენი პასუხი უნდა იყოს შემდეგი: მეტი შრომა და მეტი თავისუფლება. ჩვენ ამ მდგომარეობიდან გამოვართ არა კარგად მარტო, არამედ ბევრად უფრო უკეთესად, ვიდრე ამ მდგომარეობამდე ვიყავით. ამას გავიმეორებ ყველა გადაცემის დროს, როდესაც ჩვენ გვექნება ამ თემაზე საუბარი, ვინაიდან ჩვენ ეს შეგვიძლია და ლომთაგორა როგორც ერთ-ერთი მაგალითი ამის ყველაზე ნათელი დადასტურებაა. დიდი მადლობა. დავიწყოთ საუბარი დღევანდელ თემაზე. 20 წელია მუშაობთ ხორბლის ჯიშებზე და წელს ჰქონდათ ყველაზე კარგი შედეგი 1 ჰექტარზე 11 ტონა მოსავალი მიიღეთ. რას ცulis ზოგადად ეს შედეგი ქართულ ხორბლის ბაზარზე? ქართული ხორბლის ბაზარზე. პირველ რიგში ალბათ ახალისება იქნება დანარჩენი ფერმერებისთვის, რომ მათაც მოგბაძონ და შესაბამისად მოსავლიანობა ქვეყანაში აიწიოს. რამეთ ბოლო 20 წლისგან საშუალო მოსავლიანობა ალბათ თქვენ მაიმეშა უფრო მეტყვით ალბათ. სადღაც 1.3 არის. 2018 წელს ჩვენ მივიღეთ 107.000 ტონა ხორბალი და დათესილი იყო მხოლოდ 53.000 ჰექტარი და საშუალო მოსავლიანობა იყო 2.5. თქვენ მიიღეთ 11 ტონა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ნიშნული არის. აი როგორ მიხვედით აქამდე? რას ნიშნავდა 11 ტონამდე მისვლა? ჩვენ 11 ტონამდე მისვლა გეტყვით მიშა, რომ ეს არ იყო ერთი დღის ან ერთი წლის შრომა. აქ იყო 20 წელი ჩადებული და ფაქტიურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ნაბიჯ მივედით. ამის ეს სწრაფად ასე ვთქვათ, მიღწევა, რა თქმა უნდა, ძნელი იქნებოდა, მით უმეტეს გარემო პირობები რაღაც პერიოდებში არ გვიწყობდა ხელს. და შესაბამისად ეს ამ 20 წლის დაგროვებამ, შრომამ, ემპირიულმა გამოცდილებამ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ეხლა ჩვენ მეცნიერები ვართ და კიდევ გვაქვს წვდომა
განსაკუთრებით ჩვენს გარშემო სამყაროსთან, ჩვენი კოლეგები არიან, მაგრამ ამას თავისი ემპირიული გამოცდილება და ნაბიჯ-ნაბიჯ შრომას დასჭირდა და ამას სამწუხაროდ 20 წელი მოვანდომეთ. ბატონ ირაკლი, მე გუშინ მქონდა შესაძლებლობა რომ თქვენთან ყოფილიყავი თქვენს მეურნეობაში, იქ სადაც ხდება ამ 20 წლის განმავლობაში გამოცდა ამის. თქვენგან მე მაქვს ინფორმაცია რომ 120 ჯიშის გამოცდა ჩატარდა ამ ბოლო 20 წლის განმავლობაში და ეხლაც მიმდინარეობს და საბოლოოდ სამრეწველო კუთხით, კომერციული კუთხით დღეს ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ რომ 2 უკვე გამოცდილი ჯიში გვაქვს, რომელიც გვაძლევს შესაბამისი აგროტექნიკური ღონისძიებების ჩატარების პირობებში საშუალებას რომ მივიღოთ 11 ტონა. დიახ. ნამდვილად გვაქვს ასეთი 2 ჯიში, რომელიც არის მაღალმოსავლიანი, უაღრესად მაღალმოსავლიანი და შეიძლება ითქვას, რომ თავისუფლად იქნას გავრცელებული საქართველოს ხორბლის თესველ რაიონებში. და ასე ამასთანავე გვაქვს პერსპექტიული კიდევ მესამე ჯიში, რომლისგანაც უფრო მეცნობელი. ნუ უფრო მეცნობელით ნიკა აქ მე გეტყვი რომ აქ გინეს რეკორდების წიგნში წელს შევიდა ავსტრალია, ხო? თუ არ ვცდები 16,570 ტონა, ახალი ზელანდია 16 ტონა და 570 კილოგრამი. ლომთაგორას აქვს იმის ამბიცია რომ მომავალ წელს გინესის რეკორდების წიგნში შევიდეს საქართველო და 17 ტონა მივიღოთ 1 ჰექტარზე. მაგრამ ეს არ არის კიდე, ასე ვთქვათ, ზედაზღვარი. არის საერთაშორისო ორგანიზაცია, სადაც არის, ასე ვთქვათ, გარკვეული შეჯიბრი, თუ შეიძლება ასე ვთქვათ, კარგი გაგებით შეჯიბრი და იქ არის დადებული ზღვარი 28 ტონა ჰექტარზე. იმ შემთხვევაში თუ 28 ტონას მიაღწევს, რომელი ქვეყანაც მიაღწევს, 100 მილიონი დოლარის შესაბამისი ინვესტიციის განხორციელება იქნება შესაძლებელი შემდეგ უკვე ხორბლის მიმართულებით. ლომთაგორას აქვს ეს ამბიცია, ხო? კახა, მე რამდენადაც ვიცი. ამბიცია კი, რა თქმა უნდა, გვაქვს ეს ამბიცია და რატომაც არა. იმიტომ რომ ჩვენი ახლა კლიმატით, ადგილმდებარეობით, გარემოთი არავის არ ჩამოვარდებით და მოიხსენებათ საქართველო არის კერა მეხორბლეობის სამყაროში ჩვენ არა მარტო ბევრი სხვა რამ კარგი მივეცით ქართველებმა, არამედ ხორბალიც მივეცით დანარჩენ სამყაროს და შესაბამისად ეს ამბიცია ალბათ გვაწუხებს და რატომაც არა. აქ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის და აი ბატონ ირაკლისთან მინდა რომ კიდე ამ კითხვით გადავიდე. თქვენ ამ ჯიშის, ლომთაგორა 126, ხო? ეს ტექნიკური სახელწოდება ამ ჯიშის არის ესეთი, რომელზედაც ჩვენ მივიღეთ 11 ტონა, მაგრამ ეს არ არის სამრეწველო, ნიკა, ეს ჩვენ არ ვსაუბრობთ ამ შემთხვევაში სამრეწველო საწარმოზე. ჩვენ არ ვსაუბრობთ კომერციულ სტრუქტურაზე, რომელიცაც ხორბალი მოყავს შემდეგ იმისთვის, რომ გადაამუშავოს, ფქვილი მიიღოს და ჩვენ სახლში მივიღოთ პური. ეს არის საუბარი კომპანიაზე, სტრუქტურაზე, რომელიც უფრო მეტად სამეცნიერო ლაბორატორიაა, რომელიც პრაქტიკული თავისი ღონისძიებებით ახორციელებს ჯიშთა გამოცდას და რაიონებას. და აქ ხდება ისეთ ჯიშების გამოცდა, რომელიც შესახებად ჯერჯერობით ჩვენ არ გვაქვს ინფორმაცია, მაგრამ ვაზუსტებთ. ეს ძალიან რთული პროცესია, მე გუშინ კახასთან როცა მქონდა საუბარი, შევადარე ეს მათემატიკა არის მეთქი და დამეთანხმა რომ კი ზუსტად ასეა, ჩვენ როდესაც რაღაცებს ვითვლით და გვინდა რომ რაღაც ახალი ჯიში გამოვიყვანოთ, მათემატიკასთან გვაქვს საქმე და ამ ფორმულებით გამოდევთ. აი ამ ლაბორატორიაშიც კი სადაც ჯერ კიდევ არ არის გამოყვანილი ყველა ჯიში და ძალიან ბევრი, აი 120 ჯიშის გამოცდა მიმდინარეობს, საშუალო მოსავლიანობამ მიაღწია თუ არ ვცდები 6.3 63 ცენტნერი. 63. დაუბრუნდეთ ციფრს, რომელიც სამრეწველო კუთხით არის მოყვანილი საერთოდ 2.5. ანუ ლაბორატორიული გამოცდის პირობებშიაც კი ჩვენ სამჯერ მეტის მიღების რეალური პერსპექტივა და შესაძლებლობა გაგვაჩნია. ასეა ხო? ანუ ჩვენ დაგვაძლევს აი ამ ოპტიმიზმის საფუძველს. თვითონ აი ამ ჯიშის თავისებურება ის გახლავთ, რომ ერთი თავთავის წონა აღწევს 7 და 8 გრამს და ჩვენ მისი ბიოლოგიური მოთხოვნებიდან გამომდინარე, ჩვენი პირობების შესაბამისად თვლით მეცნიერულად მისი კვებისარიდან, ყველა იმ ფაქტორიდან, რომელიც მოსავალს აპირობებს, ჩვენ თვლით, რომ სრულად შესაძლებელია ძალიან მაღალი ნიშნულების მიღწევა. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მომენტი ბატონ ირაკლი. ანუ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, ვინაიდან აქ უკვე გამოცდაზეა და სერიოზულ გამოცდაზეა, წლების მიხედვით სერიოზულ გამოცდაზეა საუბარი, იმაზე რომ შემდეგ ეს ბმა არ დაირღვეს, როგორც თქვენ მე ამიხსენეთ, თქვენ ჯაჭვი არ დაირღვეს და გქონდეს შესაძლებლობა რომ მეორე წელსაც გამოვიყენოთ ეს თესლი, შემდეგ უკვე
გაახალგაზრდოება არის საჭირო და ახალი თესლი არის შემოსატანი, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის თვითღირებულების მომენტი. მე გუშინ თქვენგან წამოვიღე თვითღირებულების კალკულაცია, რომელიც არის შედგენილი და აქ არის რომ სულ მექანიზირებული სამუშაოების დანახარჯი შეადგენს 530 ლარს, ხოლო საჭირო მასალების დანახარჯი შეადგენს 894 ლარს. შესაბამისად, ჩვენ ვსაუბრობთ ჰექტარზე დანახარჯი არის 1414 ლარის ოდენობით. თქვენი გაანგარიშება, რაც აქ არის 5-8 ტონა, ანუ ეს ჩამორჩება იმ მაღალ მიღწეულ მას და პრინციპში 6 ტონაც, რომელიც თქვენთან არის გამოცდილი, ესეც კი არის გასაშვალებული, 5 ტონა რო ავიღოთ ყველაზე მცირე მოსავალი 500 ლარის პირობებში დღეს არა და 55 თეთრი ღირს, ანუ აქაც მიზერულია, მაინც ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ, რომ დაახლოებით 1000 ლარიანი მოგება რჩება კომპანიას, ეს თუ არ ჩავცვლით ნამჯის მოსავალს ჰექტარზე, რომელიც დაახლოებით 200-300 თუკი, ანუ სადღაც ვსაუბრობთ კიდე მინიმუმ 200 ლარიან შემოსავალზე ამ მიმართებით. აი ეს ამ კალკულაციასთან დაკავშირებით მაინტერესებს, თქვენ ეს მაქსიმალური თანხებია გაწერილი? აქ. წერან ბრძანეთ ბატონო მიშა, რომ ეს ყველაფერი დათვლადი არის და საერთოდ ყველაფერი ჩვენ ახლა მეცნიერებაში ვითვლებთ. და ამას გეგმავთ ჩვეულებრივად და შეიძლება მიღწევადობაში შეიძლება პლუს-მინუს 10% იქონდეს სხვაობა, სხვა არაფერი. და რა თქმა უნდა, ეს არის ეხ გააჩნია რამდენ რა რაოდენობას გეგმავთ. ეს არის დათვლილი ზუსტად 5-დან 8 ტონამდე, ესე იგი მინიმუმ და თუ მეტის ესე თქო მიღება გსურს, მიახლოებით ალბათ კიდევ დაემატება 200-300 ლარი დამატებით. ეგ იქნება რაც მონგებიანობას კიდევ უფრო ზრდის. როგორი შედეგია ეს? აი შედეგი ეხა მოდი ვნახოთ, ძალიან კარგია მივხვდი. პროდუქცია, იმპორტირებული ხორბლის წილი საკმაოდ დიდია საქართველოში. აი ძალიან საინტერესომდე მივედით. რას ცვლის დღეს ჩვენ ვართ 90% დამოკიდებული იმპორტზე. 90%-დან უდიდესი წილი მოდის რუსეთზე. მარტო წლევანდელი წლის მონაცემები რომ ავიღოთ, ჩვენ დღეს 72%, აი მარტო წელს არის შემოტანილი 194 ტონა, 1000 ტონა, 140 ტონა აქედან არის რუსეთიდან შემოტანილი. ნუ 72%, 53 ტონა არის ყაზახეთიდან შემოტანილი. 72%-იანი დამოკიდებულება გვაქვს რუსეთთან. რომ ავიღოთ ჩვენ მაჩვენებელი მიწის ფართობის, რომელიც იყო გამოყენებული სათესად. 100,000 ჰექტარი. ნუ გასულ წელს იყო 97 წელს 107,000. ავიღოთ 100,000 ჰექტარი. და ავიღოთ ის მინიმალური მოსავლიანობა, რომელიც არის აქ 5 ტონა. ჩვენ ვსაუბრობთ 500,000 ტონაზე, მაშინ როდესაც საქართველოს მოხმარება არის 600,000 ტონა. რამდენ ხანში შეგვიძლია მივახციოთ იმას, რომ ბაზისური იყოს ქართული ხორბალი და იმპორტირებული ხორბალი იქნა შემოტანილი ჩვენს მიერ მხოლოდ პიკურ პერიოდში და მხოლოდ იმისათვის, რომ გარდამავალი ნაშთი გქონდეს და ასე ვთქვათ, მერყეობას და რყევას ფასთან დაკავშირებით გაუძლოს. სწორი სტრატეგიის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, სახელმწიფოების ჩართულობა დიდი მნიშვნელობა აქვს, ამას მარტო ერთი ფერმერი და ჩვენ მაგალითს, რა თქმა უნდა, ამით ვერ შექმნით, ალბათ 2-3 წელი მაქსიმუმ. 3 წლის შემდეგ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მინიმუმ 80% ჩვენ შეგვიძლია რომ ქართული ხორბალი ვაწარმოოთ. ნიკა ამას აქვს პრინციპული მნიშვნელობა. ჩვენ აქ არაერთხელ გვისაუბრია ზღვარზე სადგადის საქართველოს დამოუკიდებლობის ზღვარი და ჩემი სიტყვებია და გავიმეორებ, რომ საქართველოს დამოუკიდებლობის ზღვარი გადის საქართველოს ენერგო დამოუკიდებლობაზე. რამდენად თვითკმარი ვიქნებით ჩვენ ენერგეტიკაში, იმდენად მეტად დამოუკიდებელი ვიქნებით და იმდენად მეტად თავისუფალი ქვეყანა ვიქნებით ჩვენ. მე გავიმეორებ დღეს ამ სიტყვებს, რომ რამდენად დამოუკიდებელი თვითკმარი ვიქნებით და უფრო მეცაც გეტყვით, მე-20 საუკუნის დასაწყისში საქართველოს გახონდა ხორბალი და ის იყო ექსპორტიორი ქვეყანა და წელს რა ჩვენ დღესაც შეგვიძლია სათესლე ხორბლის ნაწილში განსაკუთრებით ვიყოთ ექსპორტიორი ქვეყანა 2-3 წელიწადში ჩვენ შეგვიძლია გადავწყვიტოთ საკითხი იმის რომ საქართველოს იყოს თვითკმარი ჩვენ გქონდეს ჩვენი ხორბალი ჩვენი თესლით უზრუნველყოფილი გამსხვილებული ფერმერული მეურნეობები და ბოლოში უკვე ინდუსტრიული ნაწილი რასაც ქვია ელევატორები რასაც ქვია სამრეწველო ჩართვა იმ გადამამუშავებელი იმისათვის რომ ჩვენი ხარისხიანი და შესაბამისი ასე ვთქვათ დანახარჯებით და ფასით ხორბალი მივიღოთ და ჩვენი უზრუნველყოფა ჩვენივე ხორბლით გავაკეთოთ.
დიდი მადლობა თქვენ ამ იმედისთვის. მადლობა და გისურვებთ წარმატებებს. ასეთი იყო ბიზნესპარტნიორი დღეს. ჩვენ ხვალ 15 საათიანი მოამბის დასრულებისთან ავისებ პირდაპირ ეთერში ვართ და არ დაგავიწყდეთ ყოველი სამუშაო დღის 4:00-ის ნახევარი ჩვენი საქმიანი პარტნიორობის დროა. ნახვამდის.